ნობელი გახდა რომ ხვალ ხელისუფლება და სავარაუდოდ ბიძინა ივანიშვილის ოპოზიციის წარმომადგენლებს შეხვდება საუბრის ერთ-ერთი თემა იქნება სწორედ არჩევნები გერმანული მოდელი და ეს დიპლომატიურ კორპუს ეკუთვნის აღნიშნული ინიციატივა ამ შეხვედრაზე ასევე ალეკო ელისაშვილიც იქნება და ის შემოგვიერთება პირდაპირ ეთერში და მასთან ერთად ვისაუბრებთ როგორი მოლოდინები აქვს მას და როგორ შეიძლება გამვითარდეს სამშვიდობის ბატონო ალეკო საღამოშტოვის მოგესალმებით. მადლობა რომ მოიცალეთ. მოკლედ შემსაყვარო ტელევიზიას მივესალმებით. დიდი მადლობა. თქვენ იქნებით ერთ-ერთი, ვინც ხვალინდელ შეხვედრას დაესწრება. უპირველესად გითხარით, არის თუ არა ცნობილი უკვე ამ დროისთვის, ვინ დაესწრება თქვენს გარდა კიდევ ოპოზიციიდან ხვალ შეხვედრას. და ვინ ერთად მე ზუსტად არ ვიცი დაესწრები თუ არა ეხა ფორმატი შეთანხმება ეხა მიმდინარეობს რამდენადაც მე იქ ტელეფონში მიმოწერაში. მაშინ რის გამო შეიძლება თქვა თუ არის ეგეც გითხარით? არა, ნუ ჩემი მოთხოვნა არის იქ და ჩვენი ორგანიზაციის რო სირცხვილია სიმაქციების ორგანიზატორების წარმომადგენლები დაესწრონ და ჩვენ დავესწრები თუ არა, ნახოთ ეს ჯერ არ გარკვეულა. ყოველ შემთხვევაში თავისთავად ფაქტი კარგია ამ შეხვედრის, იმიტომ რომ ნუ მიხვდნენ ბოლო-ბოლო ხელისუფლებაში კარგახანია, მიხვდნენ უბრალოდ აღიარება არ უნდოდა და ეხა ალბათ რახან ელჩებმა უთხრეს, ამიტომ ვითომ თვითონაც ეხა ძალის დათანხმდნენ, ვითომ არა და ზინობილეში თვითონ ხედავთ ყველანი და მთელი საქართველო თვალსადევნებს, რომ სპეცრაზმის და ტანკების გარეშე ვერ გამოდიან დეპუტატები ქუჩაში და ხალხთა შეხვედრაზე საერთოდ ლაპარაკი არ არის და რეალურად არ ძალიან მძაფრი კრიზისი და ბატონო ალეკო, საინტერესოა როგორ შეიძლება განვითარდეს სწორედ აი ამ შეხვედრის შემდეგ მოვლენები. ჩვენ გვეს ჩვენ მოკეთ ნახეთ განცხადებები კახაკალაძის, თეა წლუკიანის და ბევრი პოლიტიკოსების პარტიიდა ქართული ოცნებიდან, რომლებიც ამბობდნენ რომ ნუ შეიძლება ითქვას რომ არჩევნებთან მიმართებაში 20-20 არჩევნთან მიმართებაში გერმანული მოდელის და ზოგადად სხვა მოდელის განხილვა უკვე 11 საუბარია დასრულდა ეგ ამბები საერთოდ. აი როგორ რა შეიძლება ვიხილავთ თუ არა სწორედ მათი თქვა შეფასებების სახეცვლებას უკვე ზეგ და შესაძლებელია რომ თუნდაც გერმანული მოდელი უფრო აქტიულად განიხილონ და 20-20ში ჩვენ მივიღოთ სწორედ მსგავს სტიპ ბატ გერმანული მოდელის მიხედვით არჩევნები. ეს ოპტიმიストური მოლოდინია, თუმცა თქვენი შეფასება. თუ არის კი ეგ იძლევა ოპტიმიზმის საშუალებას. ოპტიმიストურად არის რეალობა, რა ხო ხედავთ, აი თავრობა, ვერსთავრობის წევრები, ვერსპარლამენტის წევრები ვერ გამოდიან ქუჩაში. და ვერ გადაადგილდებიან და იძულებულები არიან, რომ რკინის კედლები ამართონ იმის რაკე პარლამენტის გარეშე და არიან პარალიზებულები აბსოლუტურად, ეხლა რაღაც რეალური ფუნქციონირებაზე და რაღაც უფლებამოსილების განხორციელებაზე ლაპარაკი არც არის და ის კალაძე რომ ვითომ ხნე პოზიტივი დგა და თითებს გიქნევდა სინამდვილეში თავის ოცნების ხალს უქნევდა თიც რომ არც გაბედოთ ეხა გადახდეთ ოპოზიციის ხარესო და უფრო იმათ ემუქრებოდა ვიდრე დანარჩენ ხალს, იმიტომ რომ ეხა კალაძის მუქარის არავის არ ეშინია და ეს რაღაცა იყო ძალიან ყალბი ხნეობა აშკარად სახეზე ეწერათ კიდევაც რომ შიგნიდან არიან ინგრეულები, მონგრეულები და დაფშნილები აბსოლუტურად და პროპორციულზე დათანხმება მოუწევთ. ეს გერმანული მოდელი ახლა გერმანული მოდელის მოდიფიცირებული ქართული ვერსია, რასაც დღეს ჩვენ ხელი მოვაწერეთ იმ მემორანდუმზე და რასაც თავაზობთ, ეს არის კიდე სახერო შეინარჩუნონ თვითონ აი იმ რაღაცა გრანდიოზული გადაგდების და იმ სამმარცხვინო საქციელის შემდეგ, რომ სახე თვითონ შეინარჩუნონ და ქვეყანას რო აღსა ნორმალური და ადეკვატური საარჩევნო სისტემა კონდეც, ამაზე არის ლაპარაკი და ჩვენ იქით ვეხმარებით კომპრომისში და რა სიტუაციიდან გამოძრომაში. ბატონო ალეკო, ამბობთ რომ მოუწევთ, ანუ რა გაძლევთ ამის თქმის საშუალებას? ფიქრობთ თუ არა რომ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, რომლებიც თქვენთან ერთად იქნებიან ხვალ ოპოზიციასთან ერთად იქნებიან ხვალ შეხვედრაზე, რაღაც გავლენა ექნებათ ამ პროცესზე და შეძლებენ რომ დაარწმუნონ ხელისუფლება, მართველი გუნდი და ბიძინა ივანიშვილიც ალბათ თუ იქნება ამ შეხვედრაზე, რომ დათანხმდეს ოპოზიციის ამ შეთავაზებას? ისა ელჩები უბრალოდ შუამავლები იქნებიან, ეხა ნუ გონია რომ ჩვენ გასაკეთებელს ვინმე აკეთებს რომელიმე ელჩი ან რომელიმე ქვეყანა, აქ რო პროტესტი არ იყოს ვერანაირი ელჩი, ვერც ერთი ელჩი ვერ დაარწმუნებდა ვერც ივანიშვილს და ვერც ხელისუფლებას, რომ თუნდაც ამ შეხვედრაზე დათანხმებული იყო ან რაღაცა იმებზე ელაპარაკათ, იმიტომ რომ ალბათ ივანიშვილი არ ელოდა ასეთ მძაფრ პროტესტს ასეთ წინ ნოემბერში. მისი გათვლა იყო ის, რომ რაღაცა ალბათ ცოტა სიცმუტუნებენ ახლა ერთი კვირა და გაჩუმდებიან.
და მე რეხ მას არ მოიღებენ, მაგრამ ნახეს რომ არც წლის შავლის გვეშინია, არც სპეცრაზმის აქეთი კიციარულის, არ ჯავშან ტრანსპორტიორების და არაფერის, იმიტომ რომ ამის გატარება არ შეიძლება. ამ ეს შეურაცხყოფა და ეს აბუჩატაგდება, რომ გავატაროთ, ნიშნავს, რომ ჩვენ უფორმებთ ბიძინა ივანიშვილს და მის მოდგმას და მის დინასტიას უკუნითი უკუნისამდე ამ ქვეყანას. და დარწმუნებული ვარ, რომ ისინი ასეთ მძაფ პროტესტს და ასეთ ორგანიზებულ საპროტესტო აქციებს არ ელოდნენ. და იმ საშინელი დისკომფორტი, რაც თავარია, არ მეგულება ნორმალური ჭკუადამჯდარი ადამიანი, რომელიც ახლა კრიტიკულად არ იყოს განწყობილი და გაბრაზებული არ იყოს. ბატონო ალეკო, აუცილებლად ვკითხოთ ასევე ქართული ოცნების ინიციატივაზე, ანუ ინიციატივას იყო, რომელიც გულისხმობს მაჟორიტარულ ოლქებში მართველი პარტიის კანდიდატის მოხსნას იმ შემთხვევაში, თუ იქ ნაციონალური მოძრაობა არ დააყენებდა თავის კანდიდატს, ესეთ შეთავაზებებიც იყო და თქვა სხვა შეთავაზებებიც იყო, რამდენად შეიძლება რომ ეს ხო, ეს შეთავაზება განვიხილოთ რაღაც კუთხით, ან თუნდაც დავუშვათ იმის მოცემულობას, რომ შეიძლება ესეთი რაღაც საერთოდ მოხდეს, აი თქვენ ახსენეთ გადაგდებები და არაერთგზის გადაგდებები, აი ამ ფონზე სწორედ ეს შემოთავაზება რა შეიძლება იყოს თქვენი შეფასებით? თუ ნახეთ, რომ ჯერ თითი დაგვიქნიეს, რომ არ დაიხდა ხორულია თემა არ გამიხდას, მერე გამოვიდნენ, რომ იცით, აი თუ ნაციონალური მოძრაობა და მათი დანამატები არ დადგებიან, ხელს დაუჭერთ ხარს და ანუ თვითონვე ხდებოდნენ, რომ აი ეს რაღაცა დაყენებული რიხიანობა იყო ძალიან სასაცილო და ეს რაღაცა ყალბი მხნეობა, იმიტომ რომ პროტესტი არის ძალიან მძაფრი და სიმართლე არის ამ შემთხვევაში ჩვენ მხარეს, რა ის ყველა დიდი იარაღი რაც არის, ეს არის სიმართლე, როდესაც ხარ მართალი და სიტყვას ვერ გიბრუნებენ და ვერაფერს ვერ გეუბნებიან იმ რაღაც გრანდიოზული გადაგდების შემდეგ. ამიტომ ეს იყო რა, რომ ეს ვითომ აი ქარ დადგება ის, რა ქვია, ნაციონალები და მათი დანამატები თუ არ დადგებიან არ დაუყენებ. ეს იყო რომ ვითომ როგორმე ერთმანეთისთვის დააპირისპირებინათ ეს ოპოზიცია და წავეკიდებინეთ, რომ აი იქნება და ვიღაცა 1-2 გამათხოვრებულიყო 1-2 მაჟორიტარული ადგილისთვის და ნუ ეხა ამას არავინ ბოდიში გამოთქმისთვის არავინ არ ჭამდა და ასეთი ფილმები ნანახი გვაქვს და ძალიან რიმილით შევხვდით ამ ყველაფერს და ამიტომ მიხვდნენ, რომ ეს ძალიან ისეთი იაფი და ღარიბი ილეთი და ხერხი იყო და იმიტომაც აი ხვალინდელს შეხვედრას თანხმდებიან და მე ვარ ღრმად დარწმუნებული, რომ მათ მოუწევთ აი ამ მოდიფიცირებულ გერმანულ მოდელზე დათანხმდა. ბატონ ალეკო, სანამ გერმანული მოდელის ავკარგიანობაზე კითხავთ, მანამდე უნდა კითხოთ, აი დღეს ოპოზიციამ კიდევ ახალი შეთავაზება გააკეთა 3%-იანი ბარიერის 3%-იან ბარიერზე. ანუ რაღაც კითხვები გაჩნდა უკვე, რა თვითონ ოპოზიციაც ვერ შეთანხმდა ბოლომდე, რა ფორმით უნდა რომ ჩატარდეს 20-20 არჩევნები. ანუ ეს დღევანდელი ახალი ინიციატივა რითი შეიძლება რომ ახ არა შეთანხმებულები ვარ დღეს, რა ვიცი, 1000 ჯურის ხალხი შევიკრიბეთ ამ ოპოზიციიდან, 28 პარტია თუ არსებობდა არ ვიცოდი, მაგრამ თურმე არსებობდა და ანუ ხვალინდელ შეხვედრაზე რა მოთხოვნას დააყენებთ, იყოს გერმანული მოდელით თუ აი ეს 3%-იანიც ბარემ აქვე იქნება შეთავაზებული? ა ჩვენი მოთხოვნა არის ის, რასაც დღეს ხელი მოვაწერეთ, რომ ეს მოდიფიცირებული გერმანული ვარიანტი, ქართულ რეალობაზე მორგებული გერმანული ვარიანტი, რომელსაც ყველა მერქმად კიდე ერთხელ ამბობ, აი 1000 ჯურის ხალხი ვიყავით იმ ერთ დარბაში და აი წარმოიდგინეთ, ხა მე და ბესელია რომ ერთ დარბაში ვიჯექით რა და ნაციონალები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ დავხვდებით ერთ რამეზე, რომ სახელმწიფოს პერსპექტივისთვის, ქვეყნის პერსპექტივისთვის აუცილებელია, რომ ჩვენ ერთიანი პოზიცია გქონდეს. ჩვენ ერთმანეთი მოგწონს, არ მოგწონს, ლანძღავთ, არ ლანძღავთ, ეს გაცილებით უმნიშვნელოა, გაცილებით მნიშვნელოვანია ქართული სახელმწიფოს ინტერესი. და ამიტომ მოვაწერეთ ყველამ და ამიტომ დავდექით ყველანი ერთად და ამიტომ იქნებიან ჩვენი ჯგუფი იქნება წარმოდგენილი იმ შეხვედრაზე ხვალ. და მოთხოვნა ეს გერმანული მოდელი, რომელიც ძალიან მარტივია, ამას საკონსტიტუციო ცნება არ ჭირდება, ძალიან მარტივად შეუძლიათ რომ ეს ბატონო ალეკო, აქვე სხვა ივანიშვილის ინტერვიუსთან დაკავშირებითაც გვაკითხები, თუმცა აქვე გვითხარით თუ შეიძლება კონსტიტუციონალისტების აზრებიც არის გაყოფილი იმასთან დაკავშირებით, რამდენად თავსებადია ჩვენს კონსტიტუციასთან გერმანული მოდელი და აი ბევრი ვარიაცია არსებობს. ანუ იმ მოტივით რომ 150 მანდატის გამო ვერ იქნება თავსებადი ჩვენს კონსტიტუციასთან. თქვენ გვითხარით თქვენი არგუმენტი, რა არგუმენტი გაქვთ რომ ჩვენთან შესაძლებელია აი ამ ფორმატით მოხდეს ამ ერთხელ არჩევნები?
ის როგორ არის მეც სიმართლე გითხრათ ამ კონსტიტუციონალიზმზე თავს ვერ დავდებ და სხვებს უსმენ ამ შემთხვევაში მაგალითად ჩვენთან ორგანიზაციაში მეგობარს ჩემს ანა მოზრის ლევან იოსელიანს უსმენ რომელიც იურისტია და ერკვევა ამ ყველაფერს თორე მე ცოტა თავი ბოლო ვერ გავიკირ ამ მოდელს და მე თავში დამხსენია თუ კაცი ხარ ისეთი რთული რაღაცა არის და კარგად ამიხსნა მაგრამ მე მიყვარს მოსმენა ვაღიარებ რომ ყველაფერში ვერ ვერკვევი ბევრი რამ არ ვიცი მაგრამ მოსმენა მიყვარს და ლევან იოსელიანის გარდა მე მოუსმენი ასევე თქვათ უსუფაშვილს მოუსმინე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას, საერთაშორისო გამჭვირვალობას, ისვედია ორგანიზაცია საერთაშორისო საარჩევნო სისტემების და სამართლიანი არჩევნების წარმოადგენლებს მოუსმინე და ისინი ერთმნიშვნელოვნად ამბობენ რომ ეს კონსტიტუციასთან თავსებადია. ეს რაც შეეხება ჩვენს. თუმცა ნება არის საჭირო, რომ ეს თავსებადობა მოხდეს. ხო, ჩვენ კარგი რაც გავაკეთეთ ახლა ჩვენ ხელისუფლებისგან განსხვავებით არცანც არებთ და იმისთვის რომ საერთაშორისო დასტურიც იყოს არის თუ არა ეს კონსტიტუციასთან თავსებადი ვაგზავნით ოდირში. ოდირი არის საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც ზუსტად დაადგენს და ადგენს ხოლმე ამა თუ იმ ქვეყნის საკანონმდებლო ინიციატივების ძირითად კანონთან ამ შესაბამისად. დიახ, ბატონო ალეკო, თქვენ თქვით რომ ნუ ბევრ რაღაცას უსმენ ზოგადად და ამ კვირაში საზოგადოება ელოდა და უსმენდა ბატონ ბიძინა ივანიშვილსაც მის ინტერვიუსაც და ჩვენ უნდა გკითხოთ აუცილებლად თქვენი აზრი ამ ინტერვიუსთან დაკავშირებით და ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალიაც ჩვენი ქვეყნისთვის თითოეული მოქალაქისთვის ყველაზე მეტად ყურადღებია ეს არის ფინანსური დამოუკიდებლობა, დასაქმება, ღირსეული ანაზღაურება და ეს საკითხები. მოკლედ რა გითხრა ივანიშვილი? აი დასაქმების პოლიტიკის და დასაქმების თეორიის ნუ თავად მისი ხედვიდან გამომდინარე რას ფიქრობთ აი ამ თეორიაზე, როგორ შეაფასებით, რამდენად პრაქტიკულია ჩვენი ქვეყნისთვის ბჭყალებში, რა თქმა უნდა. ეს რა თეორია, ეს არის უსინდისობის ზეიმი იყო, რასაც უსმენთ. და ეს იყო ჩვენი შეურაცხყოფა კიდევ ერთი და აბუჩადაგდება მთელი ერის. რა გითხრა ხა ბიძინა ივანიშვილმა? ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს 2012 წელს რა გქონდა ბიძინა ივანიშვილი. ჯერ ხელისუფლებაში მოსვლამდე და მე ხელისუფლებაში რომ მოვიდა პრემიერ-მინისტრი გახდა. ხო არ ვიგონებ რაღაცას ღაპარს ხო არ ვიძახი, აი ყველას ხო აქ მეხსიერება და არის YouTube-ია, Google-ია და შემიძლია გადავამოწმოთ ხო? ბიძინა ივანიშვილი აქ პირდებოდა რომ პირველი და მეორე წელი ცოტა რთული იქნება და მესამე წელს ჯიბეზე იგზნობდო და მეოთხე წლიდან აყვავდება ეს ქვეყანაო და 100 ქარხანა აშენდება და 100 ფაბრიკა დაშენდება. დღეს რას გვეუბნება 2019 წელს, ანუ მისი მართველობის მერვე წელს, რომ ახო სამუშაო ადგილებიო ვერ შეიქმნებაო, ხა ჰა 50000 სამუშაო ადგილი შეიქმნა, სამაგიეროდ ბილეთები აფიაო და წადითო ეგერო და იქ ევროპაში იყავით და ხანდახან ჩამოდით ხოლმე ვაქო. როგორც სხვა ქვეყნები შვებიანო. ერთი არ დაგვირებია რომ საფლავს უფასოდ დაგახვედრებთ, თორე დანარჩენი დაი ზუსტად ასე გვითხრა. ხო ბატონო ალეკო, ეს არის აი ბატონო ალეკო, ეს იყო მესიჯი მოსახლეობის მიმართ, რომელიც გავიგეთ ძალიან კარგად. თუმცა აი ამ საათნახევრიანი ინტერვიუის განმავლობაში თქვენ პირადად რა მესიჯები დაინახეთ თავად გუნდის წევრების მისამართით, ან რაც ბიძინა ივანიშვილმა გაუგზავნა თავისი გუნდის წევრებს? ისე თავის გუნდის წევრებს მესიჯებს ტელევიზიით კი არ უგზავნის. დანამდვილებით გეუბნებით და ამაზე ყოფილი თანაგუნდელების ლაპარაკობენ, მაგრამ ნუ ახლა უფლება არ მაქვს. ეს იმას ქნა რა ქვია სახელები და გვარები დავასახელო, მაგრამ ნამდვილად ვიცი რომ თავის თანაგუნდელებს აშანტაჟებს ბიძინა ივანიშვილი. ზოგს პირადი ცხოვრების ჩანაწერებით, ზოგს კორუფციული საქმეებით, რომლებიც თაროებზე ჩემოდებული და მის გუნდში თუ ვინმე დარჩა მხოლოდ დაშანტაჟებული ხალხი. ან აბსოლუტურად ყეყეჩები დარჩნენ, რომლებსაც დღემდე მესია გონიათ ეს ბიძინა ივანიშვილი, აი ორი ციგნი რო არ წავუკითხოთ ისეთ ხალხს ამ ლაპარაკი, ან დარჩნენ დაშანტაჟებული ადამიანები. უცფელი მის მხარდამჭერები თან განათლებული არავინ არ დარჩა. დიახ, ბატონო ალეკო, შესაბამისად დიახ, აუცილებლად გკითხოთ ასევე კონკრეტული აქცენტები, რაც ბიძინა ივანიშვილმა დასვა. სწორედ თქვენთან საუბარი დაუწყეთ იმით, რომ აი ამ აქციების ფონზე სამოქალაქო აქტივიზმის, რომელიც დემოკრატიული საზოგადოების და ზოგადად ქვეყნის დემოკრატიზაციისთვის უმნიშვნელოვანესია, ბიძინა ივანიშვილმა საკუთარი პოზიციაც დააფიქსირა სწორედ ამ მიმდინარეობების შესახებ. იქ თქვა, რომ ისაუბრა იმ რესურსზე, რომელსაც პოლიტიკური პარტიები და თუნდაც სამოქალაქო აქტივისტები ხარჯავენ, შეიძლება ითქვას ესე გადატანიშნობით, რომ ტყუილ უბრალოდ გამოდიან ამ სიცივეში დგანან, ასე შემდეგ მიუხედავად იმისა, რომ ხალხს აქვს კონკრეტული მიზნები, კონკრეტული პროტესტის ტალღა არსებობს. აი თქვენი შეფასება და თქვენ როგორ ხედავთ, როგორ ხედავს ბიძინა ივანიშვილი ამ პროცესებს და ის ადამიანები, რომლებიც ფაქტობრივად ღამეს და დღეს ერთმანეთზე ასწორებენ იმისთვის, რომ კონკრეტული ღირებულებები დაიცვან, აი როგორ ხედავს მათ სწორედ ბიძინა ივანიშვილი?
ზიზღით, სიძულვილით, რაღაცა ქედმაღლობით უყურებს და თან ახლა გაუწთა რა 7 წელი რაც გესმის ნაციონალები. გაახსნა ახლა ეს ამბავი რა, ჩემზე თუნდაც თავგამოდები ცდილობენ ჩემზე მოწებებას, რომ აი ელისაშვილი ნაციონალია, მაგრამ არ გაუვიდა მას ყავლი რა, ყველაფერს აქ თავისი რაღაცა ვადა და გაუვიდა ამ რაღაცას და 7 წელი არაფერი არ უკეთებიათ ნაციონალების ძახილის გარდა. ადამიანები, მე ხა ყოველდღე იმ საველები რომებში ვარ და არიან გულანთებული ადამიანები რა. კი, არიან პარტიული აქტივისტები სხვადასხვა პარტიის, არიან ჩემი მხარდამჭერებიც, ჩემი თანამოაზრეებიც და არ შემართებით ყველანი. მე მაგალითად ხა ჩემზე ილაპარაკოს, მაგალითად 40 გრადუსი სიცხე მქონდა და 3 დღე დავდიოდი ისე, ამოვირბენდი, ნემს გავიკეთებდი, ორ მუჭა წამალს დავლევდი, ჩავირბენდი. დღესაც ესე ვარ, ახლა დღეს ბოლო ნემსი გავიკეთე და იმედი მაქვს, რომ ხვალი და ცოტა უკეთესად იქნება რაღაც ჯანმრთელობის თვალსაზრისით, მაგრამ არ მოუშვები ვარ, არ გავჩერებული ვარ და ჩემი მეგობრებიც ასე, ვინც ამ ყინვაში გავიწუწეთ და იქ ის წლის შხაპი მივიღეთ ამ გაგანია ნოემბერში, მაგრამ არავინ არ გავჩერებული ვართ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ თუ ახლა გავჩერდებით და ხელებს ჩამოყრით, ჩვენ დავკარგავთ სახელმწიფოს ნორმალური განვითარების პერსპექტივას და ეს დრაკონი კაცი მოაჯდება თავიდან ბოლომდე ამ ქვეყანას. ეს ვიცი ზუსტად და ამიტომ გავართ იქ ფეხმოუცულად. ჩვენს და სხვებიც. და არიან თავგამოდებული ახალგაზრდები, რომლებიც არიან გულანთებულები და იდეისთვის განა. რაც არ უნდა ეხა ივანიშვილმა იძახოს, რომ იქ მართლა ნაციონალები არიან და ყველაფერს სააკაშვილი მართავს და რაღაცა ბოდვები უკვე გაცვეთილი ხალგაზრული ბოდვები რო არილაპარაკოს, ამის მიუხედავად იქ არის უამრავი გულანთებული ახალგაზრდა, რა ძალიან מחარებს და მე თვითონაც ენერგიით მავსებს. ბატონო ალეკო, უნდა კითხოთ აუცილებლად მედია გარემოზეც, ბოლო პერიოდის განმავლობაში რა პროცესებიც მიმდინარეობს, აუცილებლად უნდა კითხოთ აქვე პოლიტიკურ პოლარიზაციაზეც. ის პროცესები რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში, აი ეს რას ვარაუდოთ, აი სადამდე მივა, რამდენად სწორია, რამდენად გეგმის მიხედვით მივდივართ, რამდენად არის ეს რისკები გათვლილი როგორც პოლიტიკოსების მხრიდან, ისევე აი სამოქალაქო საზოგადოება რამდენად სწორ გზაზე დგას, ამაზე რო გითხრათ. ის როგორ არის, თუ დააკვირდებით ოპოზიციის მხრიდან და თანმე ჩემი ჩემ თავზე ვილაპარაკო და იმ ორგანიზაციაზე, რომელსაც სამოქალაქო მოძრაობაზე შემიძლია ვილაპარაკო, ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ აი გაშემაგებული ჯაჯგური და ის ქონდა ბრძოლა სპეცრაზმთან, მიუხედავად იმისა, რომ რეგიონებში დავდივარ, მოდვისევში ვიყავ, კახჩო ქიზიში ვიყავით გოლში, ამის მიუხედავად ერთი ზედმეტი სიტყვა არ მითქოს პოლიციელებისთვის, ერთი შეურაცხყოფელი სიტყვა არ მითქოს სპეცრაზმელებისთვის, სამართალდამცველი ორგანოების წარმომადგენლებისთვის, პოლიციელებისთვის, ერთი ზედმეტი, იმიტომ რომ მე პირადად ძალიან ტკივნებულად მახსოვს მაშინ პატარა ბავშვი ვიყავი, რა მოხდა რუსთაველზე 92 წლის 11-12 წლის ზამთარში და იმის შემდეგ რაც ხდებოდა ყოველდღეზე და ამიტომ გამძაფრებული მაქვს ეს ინფიქტები და არ მინდა რომ რაღაცა ძალად დაიყოს და არასამართლებრივი ქმედებები იყოს ერთის მხრიდან ან მეორის მხრიდან, პოლიციელებს შეშაესროლეს იმ დღეს, აღარც მახსოვს რა არის წვიყვა, იმ წლეშავლი რო გასწეს და პირველი მთავარი დაპირისპირება რო იყო და ისეთი ღრიალი ავტეხეთ ყველამ, რომ შეცვლენ კიდეც ისინი, ვინც შეშებს ისროდნენ პოლიციელების მისამართ. ჩვენ უფრთხილდებით ქვეყანას, ჩვენ უფრთხილდებით ამ სამართალდამცველ სტრუქტურებს და ჩვენ უფრთხილდებით ჩვენ სახელმწიფოს და ეს დღევანდელი მემორანდუმი და შეთავაზება ამ გერმანულ მოდელში სწორედ ეს არის, რომ ჩვენ დარდობთ და აღმინდა რომ რაღაცა შეუგწევად პროცესს. ბატონო ალეკო, მინდა მოვასწავლოთ, კითხოთ მარიმ დაიწყო სწორედ და გავაგზელებ მედია გარემოსთან დაკავშირებით ის პროცესები, რაც ქვეყანაში მიმდინარეობს. სწორედ მედია არის, რომლის ვალდებულებაც არის, რომ მიაწოდოს ინფორმაცია საზოგადოებას, რავითარება ქვეყანაში, დაანახოს ეს პროცესები. აი მედია პოლარიზებაზეც ვსაუბრობდით, ჩვენ რომ უკიდურესად პოლარიზებულია მედია გარემო და ბევრ შემთხვევაში სწორედ მოქალაქის დაკვეთაც არის, რომ სწორედ ზუსტი და უტყუარი ინფორმაცია მიიღოს მედიებთან დაკავშირებით. თუმცა აჭარის ტელევიზიაზეც მინდათ რამდენიმე კითხვა დაგისვა და ის სწორედ ბევრი საუბრობს იმაზე, რომ ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან ხოლმე არის ესეთი განცხადებები საზოგადოებრივ მაუწყებლობაზე აჭარის ტელევიზიაზე ამ შემთხვევაში, სადაც მოქალაქეებშიც ეს კი შეშფოთებას იწვევს და სოლიდარობის კუთხითაც ხოლმე არაერთი პოსტი მეპირადათ შემხვედრი. აი ამ დამოკიდებულებებზე რას ხედავს, როგორ უყურებს ქართული ოცნება და ასევე ბიძინა ივანიშვილი მედიებს და ასე შევაჯამოთ ჩვენი საუბარი დღეს ამით. ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილი მედიებს უყურებს როგორც საკუთარ ბოსელს, ისე და მას მოსწონს მედია, აი მაგალითად იმედი, რომელიც არის სრულიად სამარცხვინო, პირველი არხი სრულიად სამარცხვინო,
და მეც როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე ძალიან ვამაყობდი აჭარის ტელევიზიის ესეთი პოზიციით, რომ ის იყო ნამდვილი საზოგადოებრივი მაუწყებლის ნიმუში ჩემთვის იყო აჭარის ტელევიზია. კრიტიკული, პრინციპული, ახდენს დროულ ინფორმირებას. ჯერ იგივე რელსებზე ვართ, ბატონო ალეკო, ჯერჯერობით იგივე რელსებზე ვართ. არ და რა მე რასაც უყურე, რა შემზარავ ინტერვიუსაც უყურე. უბრალოდ შემზარავ პოზიციას ახალი დირექტორის თვალებს და ყურებს არ უჯერებდი. სიმართლე გითხრათ, თან ნახე იმ შუალედში, როდესაც დაქანცული, დაღლილი ამოვიდი სახლში, ჩავრთე ინტერნეტი და Facebook-ში ნახე ეს ინტერვიუ. ეს თქვენი ახალი დირექტორი რო დაძმური სიყვარულით უნდა ილაპარაკო და საიდან ჩამოპრინდა ეს ადამიანი, სად აღმოაჩინა საერთოდ. და ძალიან მომეწონა წამყვანი გოგონას პრინციპული პოზიცია. ძალიან მომეწონა და ვაქებდი კიდეც, სადაც შემეძლო Facebook-ში წერდი ამ ყველაფერს და პირველ რიგში თქვენ გისურვებთ მხნეობას, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აჭარის საზოგადოებრივმა არხმა, თქვენმა ტელევიზიამ, აჭარის ტელევიზიამ შეინარჩუნოს ის პოზიცია, რომელიც დღემდე გაქვთ. და არ ვიცი მე, არაფრით არ დაემორჩილოთ იმ ადამიანის მითითებებს, რომელსაც წარმოდგენა არ აქვს, რა არის საზოგადოებრივი მაუწყებელი და საერთოდ რა არის ტელევიზია. აუცილებლად, ბატონო ალეკო, სანამ ჩვენ გვაქვს ეს ტრიბუნა, აუცილებლად დავსვამთ კრიტიკულ კითხვებს. ბოლოს, აი, ბოლოსკენ ძალიან მოკლე პასუხი მინდა, რომ მითხრათ, ხვალინდელ შეხვედრაზე ელოდები თუ არა, რომ თანხმობა გექნებათ გერმანულ მოდელზე. მოკლე პასუხი გითხარით და დავასრულოთ. იცი როგორ არის, ხვალ შეიძლება ახლა პირდაპირ ესეთი დასტური არ იყოს, მაგრამ თავისთავად შეხვედრა კარგია და მე მაინც მჯერა და მე დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ აქედან ისეთ კრიტიკულ და მებრძოლ რესურსს ხედავ, რომ უბრალოდ მოუწევს სხვა გზა არა ქართულ ოცნებას, რომ ამას არ დათანხმდეს. მოუწევს დათანხმდება, ახლა უბრალოდ საკითხია რამდენად დიდი ჯანჯღარი დაგვიჯდება ეს ამბავი, მაგრამ ხვალ აიწება ეს პროცესი და ვნახოთ იმედი მაქვს, რომ თუ ჭვა აქვს ოდნავ მეტი ვიდრე მე მგონია, ხვალვე უნდა დათანხმდეს. ბატონალიკო, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ წარმატებებს გისურვებთ გამოჯამრთელებასაც, ასევე დიდი მადლობა ალეკო ელისაშვილის სამოქალაქო მოძრაობის ლიდერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.